გავიგე. ქრისტიანოს მივაწვდენ აუცილებლად ხმას დარწმუნებული ვარ. აქوار. მაშასე ვიწყებ კი არა და ვაგზელებ ვარჯიშს და შესაბამისად მჭირდება ბურთი იმისთვის რომ განახოთ თუ როგორ შეიძლება ბურთის დახმარებით ვარჯიში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული და ეფექტური ვარჯიში რომელიც სხვათა შორის ქრისტიანოს ვარჯიშების მენიუში ძალიან ხშირად არის ხოლმე და ის ყოველთვის მოგვიწოდებს რომ ასე გავაკეთოთ შესაბამისად ვაკეთებ ისევ ჩვენ სეტს ანუ პრესი შემდეგ ფეხის აწევა შემდეგ კლდეზე ცოცვა და ბოლოს პლანკი რომელიც მეშვეობითაც ერთი წუთი ვტვირთავთ ბოლომდე ჩვენს სხეულს ვურტყავთ ყველა ცხიმს კალორიებს წავთ და ასე შემდეგ მაშასე პრესის მეორე ვარიანტი დავდგეთ დავწვეთ უბრალოდ ჩვენს ხალიჩაზე, მუხლები ავწიოთ ჰაერში, ტერფები გვიდევს იატაკზე, დავიძაბოთ რაც შეიძლება 30-35-45 გრადუსის რადიუსზე, ანუ და გავაკეთოთ შემდეგი მოძრაობა. ჩვენ მარჯვნივ გადმოვიტანოთ, მარცხნივ უბრალოდ ბურთი, შემდეგ მარჯვნივ. თუ შეგიძლიათ რომ უფრო უკან გადაწვეთ, აუცილებლად გადაწეკით. ამ შემთხვევაში პრესის გარშემო ყველა კუნთი ჩავრთეთ. ეს არის კრისტიანო რონალდოს ერთ-ერთი საყვარელი ვარჯიში პრესისთვის. არ ვიგონებ ნამდვილად ეს არის, მე ხშირად ვადევნებ მის დღის რეჟიმს თვალ შესაბამისად ზუსტად ვიცი, რომ ეს ყველაზე მეტად უყვარს. როგორც ჩვენთან ხვდით, ვაკეთებთ 25. ანუ დავამრგვალოთ 26-ამდე და გავაკეთოთ 13-13, აქეთ ხარეს და 13 იქეთ ხარეს. მოვრჩით ცოტა ხანი, გადავდოთ ჩვენი ბურთი და გადავიდეთ შემდეგ ვარჯიშზე. ეს არის კლდეზე ცოცვა, ოდნავ შეცვლილი ვარიანტით უნდა გავიკეთოთ ამ ჩართვაზეც. და მოდით ავცოცდეთ, რაც შეიძლება მაღლა, რაც შეიძლება მეტი. სილამაზისკენ, წარმატებისკენ და ასე შემდეგ. ამჯერად შიგნით ჩეტანის ნაცვლად ფეხი გამოვიტანოთ გარეთ. ვაკეთებ 15-15 მისვლას. ჰუ. მე მგონი 10-ია. 11. 12. 13 14 და ბოლოა. ახლა წამოვწვეთ, ოდნავ დავისვენოთ და დავტვირთოთ ფეხები. შეგიძლიათ მხართეძოზე დაწვეთ, ან ხელი აწეული გქონდეთ, როგორც მე ამ შემთხვევაში, თუმცა მე მირჩევნია ხელი ბოლომდე გავშალო. ტერფი არ დაჭიმოთ. და ფეხი მოძრაობს როგორც ზამბარა. ანუ არ ვაფიქსირებთ არც ქვემოთ და არც ზემოთ. უბრალოდ როგორც ზამბარა არ ჩერდება არასოდეს და არ აქვს დასასრული და დასაწყისი, ისე გავაკეთოთ. ასე ბევრად ეფექტური იქნება ვარჯიში და ბევრად კარგ შედეგს მივიღებთ. შეგვიძლია წონაც დავიდეთ, თუმცა ამ შემთხვევაში წონა საერთოდ არ მაქვს, უბრალოდ საჩვენებლად კარგია. დავასრულოთ მეორე ფეხით, აუცილებლად ყველაფერს ვაკეთებთ სიმეტრიულად, პროპორციულად და თანაბრად. გასწორებულები, ტერფი უსწორდება თავს, რა თქმა უნდა. არ წამოვიდეთ არც წინ, არც უკან. დაგჭა ერთი მოძრაობა მხოლოდ, გავაკეთეთ 15-15 ფეხის აწევა, დავტვირთეთ დუნდულას კუნთები და ბოლოს ერთი წუთი გჭირდება იმისთვის, რომ პლანკის მეშვეობით მთელი ჩვენი ორგანიზმი დავტვირთოთ. ვისვენებთ ფაქტიურად. შეგიძლიათ ამ დროს წაიკითხოთ წიგნი, SMS-ები წეროთ, ან უბრალოდ იფიქროთ იმაზე, თუ რა კარგია, რომ ეს ვარჯიში დასრულდა და ჩვენ ერთი დღე კიდევ კარგად გავატარეთ საკუთარი თავისთვის, საკუთარი სხეულისთვის, ვიზრუნეთ და ასე შემდეგ. მე რამდენიმე წუთში ისე დავბრუნდები დროებით.